საომშვიდობისა პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მთავარი აჭარაში გადაცემა, რომელშიც ყოველ სამშაბათს განსხვავებული აქცენტებით გესაუბრებით ქვეყანასა და რეგიონში მიმდინარე მხოლოდ მთავარ ამბებზე. მე ვარ ჟურნალისტი ლაშა ზარგინავა და დღევანდელ გადაცემაში წარმოგიდგენთ. საგამოძიებო რეპორტაჟი, რეაქციები თბილისიდან და გამოხმაურებები საერთაშორისო დონეზე. რა გამოიძია და რა დასკვნა გამოაქვეყნა საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, რომელიც ოპოზიციისა და სამოქალაქო საზოგადოებისთვის არადამაჯერებელი აღმოჩნდა. რა გავლენას იქონიებს ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაზე BBC-ის სკანდალური გამოძიება და როგორ იმოქმედებს პროტესტზე გამკაცრებული კანონები. ქუჩის გადაკეტვის აკრძალვის შემდეგ ქართული ოცნება შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონს ისევ ამკაცრებს. ცვლილება დემონსტრანტებს ავალდებულებს პოლიცია შეკრებამდე 5 დღით ადრე გააფრთხილონ. ირაკლი კობახიძე დიდი ბრიტანეთისგან ბოდიშის მოხდას მოითხოვს. BBC-ის მიერ ჩატარებულ გამოძიებას კი სიხალბეს უწოდებს. რა თქვა საქართველოში ბრიტანეთის ელჩმა და რა სამართლებრივ მექანიზმებს გამოიყენებს ქართული ოცნება საკუთარი არგუმენტების დასაცავად. მხოლოდ მთავარი და მნიშვნელოვანი გადაცემაში მთავარი აჭარაში. ირაკლი კობახიძე დიდი ბრიტანეთისგან ბოდიშის მოხდას ითხოვს. როგორც მან განაცხადა, ამის გაკეთება მათ ბრიტანული საზოგადოებრივი მაუწყებლის სიყალბის გამოეკუთვნით. ირაკლი კობახიძე ამ სიტყვებით სტუდენტებთან შეხვედრაზე საქართველოში ბრიტანეთის ელჩის მიერ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა იმის თაობაზე, რომ ორ ქვეყანას შორის პოლიტიკური ურთიერთობა დაზიანებულია, რადგან საქართველოში არსებობს ანტიდემოკრატიული ზეწოლა ოპოზიციასა და სამოქალაქო საზოგადოებაზე. ამასთან კობახიძის თქმით, საქართველოს ხელისუფლება მიმართავს ბრიტანულ მარეგულირებელ საჭიროების შემთხვევაში სასამართლოებს, გამოიყენებს ყველა სამართლებრივ გზას, რათა BBC-ს მოუწიოს ბოდიშის მოხდა. ამასთან ჟურნალისტების კითხვაზე იყო თუ არა გამოყენებული ტრიკლორეთილენი კარცორეგენი, რომელიც უმძიმეს დაავადებებს იწვევს, კობახიძემ აღნიშნა, რომ ასეთი რამის გამოყენების შემთხვევაში კლინიკებში მიმართვიანობა ძალიან მაღალი იქნებოდა. ბრიტანეთმა ჯერ საზოგადოებრივი მაუწყებლის სიყალბის გამო ბოდიში უნდა მოიხადოს. ეს არის პირველი რაც ეკუთვნის დიდ ბრიტანეთს, იმიტომ რომ BBC არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, პირდაპირ ფინანსდება, ასე ვთქვათ, საჯარო არხებით. შესაბამისად, პირველი რაც უნდა გააკეთოს დიდმა ბრიტანეთმა, ეს არის ბოდიშის მოხდა იმ ყალბი სიუჟეტის გამო, რომელიც მათ გაავრცელეს და ხედავდით, რომ სკანდალი შექმნის აბსოლუტურად ხელოვნური მცდელობა იყო, რომელიც სიყალბეზე იყო დაფუძნებული. შეხება გამოძიება არის დახურული. ჩვენ განვაცხადეთ ღია და საჯაროდ, რომ ნებისმიერ საერთაშორისო სუბიექტს შეუძლია გამოითხოვოს ჩვენგან ინფორმაცია ამ გამოძიების თაობაზე აბსოლუტურად ღია და გახსნილია. მთლიანობაში, როდესაც იქნა გამოყენებული წყლის შავლი, ყველა შემთხვევაში გამოიყენებოდა ის ნივთიერებები, რომლებიც იყო ნახსენები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ბრიფინგზე. ეს ეხება უკლებლივ ყველა შემთხვევას, როდესაც იქნა გამოყენებული წყლის ჭავლი. შესაბამისად, ყველაფერი არის დღესავით ნათელი, ნებისმიერ საერთაშორისო სუბიექტს შეუძლია გამოითხოვოს ინფორმაცია სრული გამჭვირვალობის საუბარი არის ჩვენგან. შესაბამისად, თემა არის დახურული ნივთიერების ანალიზი, ანუ დოკუმენტაციის და თვითონ ნივთიერების ანალიზი განხორციელდა. ამას შეერდებოდა რამდენიმე დღე და რამდენიმე დღეში დაიდო სრული მასალები გამოძიებასთან დაკავშირებით. იყო თუ არა გამხსნელად გამოყენებული რომელიმე დღეს საპროტესტო ყველაფერი ითქვა, კარცინოგენი, რომელიც უმძიმეს დაავადებებს. ყველაფერი ითქვა, არც ერთი ესეთი რამე რო ყოფილიყო გამოყენებული, იქნებოდა ძალიან დიდი მიმართვიანობა. არ იყო მიმართვიანობა, 207 ადამიანმა მიმართა თვითნებობა. ხუთმა მიმართა მსუბუქი ინტოქსიკაციით, რომლებიც გაეწერდნენ მეორე დღესვე. ხუთმა მიმართა მსუბუქი ინტოქსიკაციით, ხუთივე გაეწერა მეორე დღეს. მე მინდა გავიხსენო 9 აპრილის შემდეგ, როდესაც მაშინ იყო გამოყენებული ქიმიური ნივთიერებები, პირველი სკოლის მოსწავლეებითაც კი, რომლებიც რამდენიმე დღის შემდეგ მივიდნენ სკოლაში, სავსე იყო მაშინდელი სამართყოფოები 9 აპრილის შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ როცა გამოიყენებ ქიმიურ ნივთიერებას, შეუძლებელი ამას არ მოყოს ძალიან მძიმე შედეგები ადამიანების დიდ რაოდენობაზე, ხო? ამ შემთხვევაში, ნუ იყო 5 ყურშის კაცვი და ბომბოლები აქამდე დახვედით.
ბრიტანეთის ელჩის განცხადებას ქართული ოცნების სხვა ლიდერებიც გამოეხმაურნენ საერთაშორისო პარტნიორებისგან დემოკრატიული უკუსვლის მინიშნების პარალელურად ქართული ოცნება გეგმავს არსებული კანონები კიდევ უფრო გაამკაცროს და ამჯერად საპროტესტო აქციების წინააღმდეგ მიღებული კანონები ფეხით მოსიარულეთა ზონებზეც გაავრცელოს. ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა ირაკლი კირცხალიამ 8 დეკემბერს ინიციატივაში საუბრისას განაცხადა, რომ ეს ცვლილებები არის მიღებული, რომ დაცული იქნას მაქსიმალურად ბალანსი როგორც შეკრების და გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებით, ასევე იმ მოქალაქეების უფლებების მაქსიმალური დაცვისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ყოველდღიური ცხოვრებით. მოქმედი საპროტესტო რეგულაციების თანახმად აქციის ორგანიზატორებმა არასპონტანური აქციის შემთხვევაში მინიმუმ 5 დღით ადრე უნდა მიმართონ მუნიციპალიტეტის ორგანოს, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საპროტესტო აქტივობის დროს მოძრაობის გადაკეტვა იგეგმება. სპონტანური ან არასპონტანური შეკრების ან მანიფესტაციის ორგანიზატორს, როგორც ეხლა აქვს ვალდებულება, რომ წინასწარ გააფრთხილოს მუნიციპალური ორგანოები, ეკრება ვალდებულება, რომ ამჯერად გააფრთხილოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს გააფრთხილების აუცილებლობა კონსტიტუციითვე გათვალისწინებული. ამავდროულად შინაგან საქმეთა სამინისტროს მიენიჭება უფლებამოსილება, რაც აქამდე მუნიციპალიტეტს ჰქონდა, რომ 3 დღის ვადაში იმსჯელოს კონკრეტულ დროს, კონკრეტულ ადგილას, ან კონკრეტული სვაგეზით შეკრების ან მანიფესტაციის ჩატარება. ხომ არ ლახავს სხვა პირთა უფლებებს, სხვა საწარმოების დაწესებულების გამართულ ფუნქციონირებას, ხელს ხომ არ უშლის საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვას და მხოლოდ ამ შემთხვევაში ისევ და ისევ უფლების შეზღუდვის კონსტიტუციური ტესტიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება და შესთავაზოს სხვა ალტერნატიული დრო ან სხვა ალტერნატიული ადგილი, სადაც შეკრება ან მანიფესტაცია შესაძლებელია რომ ჩატარდეს. იმ შემთხვევაში თუ კი ამგვარი შეკრება ხელს უშლის, შეაფერხებს შესაძლებლობას მოქალაქეების გადაადგილებას, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა ექნება პოლიციას, რომ სხვანაირი სხვა გეზი მიუწვდეს. ან ზუსტად იგივე პრინციპია, თუ კი მანქანით მოძრავ მოქალაქეებს არ უნდა შეექმნათ ზედმეტი დისკომფორტი, როდესაც არ არის საკმარისი რაოდენობა ადამიანების და გზა არ უნდა იკეტებოდეს და ამაზე კარგი რომ შეთანხმდეს ფრთხილად საზოგადოება, ხედავთ რომ მათ შორის ის ადამიანები, ვინც აქციებში არიან ჩართულები, ამ ხალხს ემორჩილებიან და ამ ხრივ არის სრული გაგება თუ რა სტანდარტი უნდა მოქმედებდეს, იგივე ეხება ფეხით მოსიარულეების უფლებებსაც, იმ შემთხვევაში თუ არის საკმარისი რაოდენობა, რა თქმა უნდა, მათ არ უნდა შეაფერხონ სხვა მოქალაქეების ფეხით გადაადგილება. საკმარისი რაოდენობა არც იმისთვის იყო, რომ საავტომობილო გზა გადაეკეთებინათ, მაგრამ ხელოვნურად კეტავდნენ, გახსოვთ რა ჯაჭვი შექმნიდნენ ხოლმე და ასე კეტავდნენ, ხო? ხელოვნურად არ უნდა მოხდეს გადაკეტვა ამაზე. ახალი დრაკონული კანონებით ამკაცრებს შეკრებისა და მანიფესტაციების რეგულაციებს. ფაქტია, რომ რეჟიმს აწუხებს რუსთაველის პროტესტი, აწუხებს თუნდაც ერთი ადამიანის აქცია და ახლა ცდილობს, რომ თუნდაც ტროტუარზე მდგომ ადამიანებს აუკრძალოს თავიანთი კონსტიტუციური უფლებით სარგებლობა. ეს არის ის გზა, რომელიც გაიარა რუსეთმა განსაკუთრებით 2012 წლის შემდეგ. ამ გზის გატარება სურს საქართველოსთვის ივანიშვილის რეჟიმს, თუმცა თავისუფლების მოყვარე ქართულმა საზოგადოებამ აჩვენა, რომ ისინი არიან წინააღმდეგობაში უწყვეტად 1 წელია და აუცილებლად ერთად ყველანი მივაღწევთ იმ საბოლოო მიზანს, რასაც ჰქვია რეჟიმის ცვლილება. ეს იყო ქართული ოცნების ლიდერებისა და ოპოზიციის წარმომადგენლის გამოხმაურება საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით. საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც საპროტესტო აქციების გამართვის შესაძლებლობას ართულებს, უკვე იქცა სამოქალაქო სექტორისა და ოპოზიციის წარმომადგენლების შეშფოთების მიზეზად დღეს გაიმართა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ლევან ხაბეიშვილის სასამართლო პროცესი, რომელმაც ოპოზიციას მიმართა სასამართლო დარბაზიდან ხალხს აჩვენეთ გზა, გააკეთეთ ეროვნული მოძრაობა. ამ სიტყვებით მიმართა დღეს დაკავებულმა ხაბეიშვილმა კოლეგებს. დაკავებული პოლიტიკოსი თვლის, რომ ერთადერთი გამოსავალი ახლა ერთიანობაშია და ოპოზიციას მოქმედებისკენ მოუწოდა. მოსამართლემ ლევან ხაბეიშვილი დღეს პატიმრობაში დატოვა. ოპოზიციის ამჟამინდელ პოზიციაზე BBC-ს საგამოძიებო რეპორტაჟსა და სხვა აქტუალურ საკითხებზე ვისაუბრებთ გადაცემის პირველ სტუმართან ერთად. პოლიტოლოგი დავით ზურაბიშვილი უპასუხებს ჩემს კითხვებს. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის.
ბატონი დავით შემოგვიერთდება, როგორც რეჟისორი მეუნება, დავით ზურაბიშვილი ისაუბრებს იმ თემებთან დაკავშირებით, რომელიც მიმდინარე პერიოდში აქტუალური, უკვე ხაზია ბატონი დავითი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ, მოგესალმებით. კი ბატონო, ბატონ დავით, საუბარი ბუნებრივია, უნდა დავიწყოთ BBC-ს საგამოძიებო რეპორტაჟით, რომელსაც არა მარტო საშინაო პოლიტიკაში მოყვა ხმაური, არამედ საერთაშორისო შეფასებები გვესმის ყოველდღიურად. როგორ შეაფასებდით ბრიტანეთის მაუწყებლის მიერ მომზადებულ ფილმს და რამდენად დამაჯერებელი იყო თქვენთვის მასში მოყვანილი ფაქტები, დამტკიცებულებები, რომელიც წარმოადგინა ბრიტანეთის მაუწყებელმა და როგორია რამდენად ადეკვატურია რეაქციები თბილისიდან ამ შემთხვევაში გულისხმობ ბუნებრივია ქართული ოცნების და ზოგადად საზოგადოების რეაქციებს ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. რა შეიძლება ამის თაობაზე ითქვას, ძალიან სერიოზული იყო ეს ფილმი, საკმაოდ მტკიცებულებებით და საკმაოდ გამაგრებული, რამდენადაც შესაძლებელია რომ ჟურნალისტური გამოძიება იყოს გამაგრებული, გასაგებია რომ ჟურნალისტური გამოძიება განსხვავდება პროკურატურა რაღაც საგამოძიებო ორგანო რო იძიებს სპეციალური იმისგან, თუმცა საკმაოდ დასაბუთებული იყო ნაჩვენები დოკუმენტი, იყო ნაჩვენები გაეროს კოდი, რომლის ქვეშაც ასე ვთქვათ გარკვეული ქიმიური ნივთიერებები იგულისხმებიან და იყო გამოთქმული ვარაუდები, რა შეიძლება ყოფილიყო ეს ქიმიური ასე ვთქვათ საშუალება, რომელიც გამოყენებული იქნა წყალში შერეული იქნა დემონსტრანტების წინააღმდეგ. ეხლა თავიდან შეიძლება მაინც ამას არც ადასტურებდა ქართული ოცნება, თუმცა მე ვიტყოდი რომ ქართული ოცნების რეაქციამ გაცილებით უფრო გააძლიერა საზოგადოებაში ის ეჭვები, რომ რაც მოყვანილი იყო იქ BBC-ს მიერ, რომ ეგ იყო რაღაცა ისეთი ნივთიერება, ხა იქ კონკრეტული ნივთიერება იყო დასახელებული სავარაუდოდ, კამიტი იყო დასახელებული, ოღონდ ეს არ იყო კატეგორიულად, იყო რომ შესაძლოა იყოფილიყო ეს. ან რამე სხვა, მაგრამ საკმაოდ ძლიერი მოქმედი საშუალება, აი ამის ეჭვები უფრო გააძლიერა სწორედ რეაქცია, ხელისუფლების რეაქცია, იმიტომ რომ ეს ხელისუფლების რეაქცია იყო ჯერ ერთი ძალიან ისეთი შეიძლება ითქვას ლამის ისტერიული, აი ძალიან გაღიზიანებული ერთი მხრივ, მეორე მხრივ იყო ძალიან წინააღმდეგობრივი. 5 დღე ჩვენ ვერ გვეუბნებოდნენ რა ნივთიერება იქნა გამოყენებული, ამას არ ჭირდებოდა 5 დღე კი არა, ამას არ ჭირდებოდა 5 საათიც. ეს ძალიან მარტივი დასადგენი იყო, ხა რაც ბოლოს გვითხრა სუსმა, რომელმაც თურმე 5 დღე იძია და გამოძიების შედეგად დაადგინა. ეს თავიდანვე ეთქვათ. და თავიდანვე იყო გამოთქმული ვარაუდი, რომ შესაძლოა აქციებსადენი გაზიანოს სიასიც ყოფილიყო, რომელიც შესაძლოა ყოფილიყო იმ კოდით, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მას თავისი კოდიც გააჩნია ცალკე. ანუ ამ ზოგად კოდში ყოფილიყო აი სიასიც, მაგრამ რაში იყო გარეული, რა გამხსნელში, რა დოზები იყო მინარევი და თავისთავად რატო იყო გარეული ეს სიასი წყალში, ამისთან რა ხდებოდა. ანუ ეს ხო არ იყო იმიტომ გაკეთებული, რომ სწორედ რომ ძლიერი ზიანი მიეყენებინა საზოგადოებას ამ კითხვებზე, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ პასუხი არ გასცა. სამაგერო დაიქადნა რომ იჩივლებს BBC. აი ამაზე უნდა გკითხოთ ბატონ დავით. ბრიტანეთის ელჩი ღიად აცხადებს, რომ ორ ქვეყანას შორის პოლიტიკური ურთიერთობა დაზიანებულია ანტიდემოკრატიული ზეწოლის გამო, რაზეც ხელისუფლებამ BBC-ს სიყალბეში დადანაშაულება დაიწყო დღეს თავიდან კიდევ ერთხელ და ბოდიშის მოთხოვნით უპასუხა ბრიტანეთის ამ განცხადებას, ხომ? როგორ შეიძლება შეფასდეს ამ დიპლომატიური ესკალაციის სიმძიმე და რამდენად რაციონალურია პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება, რომ სასამართლოს გზით მოითხოვოს ბოდიში წამყვანი დასავლური საზოგადოებრივი მაუწყებლისგან? არა, სასამართლოს მიმართვა ცივილიზებული გზაა, თავისთავად ამაში მე ცუც ვერაფერს ვერ ხედავ, მიმართონ ბატონო, მაგრამ მე ძალიან ეჭვმეყარება რომ მიმართონ. რაღაც არ ჩქარობენ მაგ საქმესაც, მაგრამ მთავრობას რომ მიმართავ, BBC-მ ბოდიში მოიხადოსო, ну ეს საერთოდ გაუგებრობაა, იმიტომ რომ BBC არ არის პასუხისმგებელი, BBC-ს ქმედებაზე მთავრობა არ არის პასუხისმგებელი. ის რომ ის ასე ვთქვათ, მთავრობიდან ანუ სახელმწიფო ნიშნ სახელმწიფოს მიღებულობს მონაწილეობას BBC-ს ასე ვთქვათ ფუნქციონირებაში,
ეს ანიშნავს, რომ მისი შემოქმედებით თავისუფლება და მისი ჟურნალისტური თავისუფლება იზღუდება. ის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ორგანოა ამ თვალსაზრისით. ის არის საზოგადოებრივი ტელევიზია. პრინციპში ასეთი პასუხიც მიიღო დღეს საელჩოსგან ხელისუფლებამ. ხო, რა თქმა უნდა, ახლა პასუხს მიიღებდა, გასაგებია, რომ ჯერ ერთი საერთოდ საქართველოზე უამრავი ცილისწამებლური სიუჟეტი ყოფილა რუსეთში, მაგალითად. შეიძლება იყოს კიდევ სხვა ქვეყნებშიც. გვახსოვს ვინმეს რომ რაღაც ამბავი აეტეხოს აქ ხელისუფლებას, რომ როგორ გაბედა თქვა რუსეთის ტელევიზიამ და ჩვენზე როგორ თქვა, რომ თქვა აფხაზეთი არ არის საქართველო, სამხრეთ ოსეთი არის ცალკე სახელმწიფო, რომელიც ყოველდღე ამბობენ ამას. მაგრამ ერთი პროტესტიც არ მიდის, რა თქმა უნდა, და აი BBC-მ თურმე როგორ გაბედა ის ისი მოწმენიც ამ ჩვენ ვიყავით ამაზე, ესე იგი ბრიტანეთის მთავრობას თხოვენ პასუხს. ეს თვითონაც მიუთითებს, რომ თვითონ ვერ წარმოუდგენიათ ავტორიტარული აზროვნება, ტოტალიტარული სახელმწიფო გონიათ ბრიტანეთიც, რომ იქ ხელისუფლება უკვეთავს რაღაცას BBC-ს, იქ ლაპარაკი იყო, რომ რაღაცა სპეცსამსახურების დავალებით იქნა ეს გაშვებული, სრულიად წარმოუდგენელი ამბავია. აი წაბრძანდნენ სასამართლოში იჩივლოთ და კი ბატონო ნახავთ იქ ძალიან გაირკვევა შავი და თეთრი რამდენად დაარღვია იქ ჟურნალისტური სტანდარტები BBC-მ ან რამდენად არ დაარღვია რატო აღარ მიდიან ამ გზით და რატო რაღაც PR-ის გაკეთება ძალიან იაფასიანი ესეთი PR-ის გაკეთება დააპირეს ვითომ ახლა ესენი მაგარი ბიჭები არიან და უკაცრავად ცოტა ამ ჟარგონზე ეჭიმებიან თუმცა იმუშავა ამ მესიჯმა ქართული ოცნების მხარდამჭერებზე თუ სოციალური ქსელების არ ვიცი მე ძალიან გამიჭირდება გადავხედავთ ხო რამდენად იმუშავა ალბათ ეგ არის ამბავი მესმის მე ძალიან მიჭირს სოციალური ქსელებით ამაზე ამის დადგენა იმიტომ რომ ბუნებრივია ეს ვერ გახდება საზომი არის ძალიან მარტივია ხა იქ არის 80% ეგრეთ წოდებული ტროლი ვიღაცა არის ისეთი მხარდამჭერები ხავთ კიდე რომელიც სოციალურ ქსელში აქტიურობენ რომლებიც ну რაც არ უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ყველაფერი მოწონდა ხა ასეთი ის იყო სტალინის დროს იყო ასეთი ანეკდოტები ირონიული გამოთქმის მამაჩემისგან სვენი არ წავიკითხავს ქუთაისელი ებრაელების გამოთქმა იყო ასეთიო რომ კომუნისტებმა რო გითხრანო რიონი აღმამიდისო სულ შვილით და გენაცვლეო უნდა უთხრან. აი რაღაც ეგეთი მიდგომა აქვს, რაც არ უნდა თქვას ხელისუფლება. ხო, რა თქმა უნდა სოციალური ქსელები ვერ გახდება საზომი, თუმცა რაღაც დასკვნების გასაკეთებლად ძალიან კარგია, თუნდაც იმისთვის რომ თქვენ ანეკდოტები მოიშველიოთ ამ შემთხვევაში. ბატონ დავით ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესებში ამბობდნენ მართლა. კი ბატონო. ეს პრინციპი აქვს დღეს ხელისუფლების ხარდამჭერებს, რაც არ უნდა თქვას კობახიძემ და კამპანიამ ყველაფერი მოწონდა, ყველაფერში ეთახმებიან და ეხლა რა ვიცი აბა განსხვავებით ოპოზიციის აუდიტორიისგან ოპოზიციის როლზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად ამ პროცესებში რაც არის გადამწყვეტი ალბათ ყველა ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ახლა საქართველოსთვის ლევან ხაბეიშვილის მოწოდება ოპოზიციისადმი აჩვენეთ ხალხს გზა გააკეთეთ ეროვნული მოძრაობა დღეს თქვა მან ცხადყოფს მისი განცხადება რომ ოპოზიციური ველი არის ღრმა კრიზისში და თქვენ ხშირად საუბრობთ იმ საჭიროებებზე არსებულ პრობლემებზე რომელსაც ხედავთ ყველანი რაც არსებობს ამ ფლანგზე ხო ოპოზიციურ ფლანგზე ამ მოცემულობაში რომელშიც ახლა არის საქართველოს ოპოზიცია რა პასუხისმგებლობას ხედავთ და რა პერსპექტივას ლიდერებისგან პარტიებისგან რომ მათ რამენაირად შეძლონ ამ ძიმე კრიზისში გამოსავლის პოვნა ან ქართული ოცნებისთვის ხელისუფლებისთვის რაიმე ტიპის წინააღმდეგობის გაწევა რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ ხო დღეს ხელისუფლებაზე გავლენა ვერცეთ ოპოზიციურ ძალას არ აქვს და ეს არ ხდებოდა ამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში თითქმის არასდროს არც ერთი ხელისუფლების პირობებში მაგრამ ხედავთ ახლა რა ხდება სად არის პრობლემა ვისშია პრობლემა ხო რა თქმა უნდა ახლა ხელისუფლების პოლიტიკა ერთია და როგორი კრიტიკულადაც არ უნდა ვიყოთ განწყობილი ხელისუფლების პოლიტიკის მიმართ აუცილებელია იმის თქმაც რომ ოპოზიციას ნამდვილად მაკრიზისშია და ოპოზიციურმა ძალებმა მოდი ვთქვათ ვლახტილად ვერ შეძლეს წლების მანძილზე ეს არ არის დღევანდელი პრობლემა მხოლოდ წლების მანძილზე ვერ შეძლეს გამოკვეთილი ალტერნატივის ჩამოყალიბება ანუ ალტერნატივა რას ნიშნავს ამ შემთხვევაში პოლიტიკური ალტერნატივა რომ საზოგადოებამ ფართო საზოგადოებამ არა მარტო იმ ხალხმა რომელიც ოპოზიციის მხარდამჭერია და ხელისუფლების წინააღმდეგია თუმცა
ეს არ არის პატარა აუდიტორია, მაგრამ უფრო დიდმა აუდიტორიამ, უფრო სახალხო ეროვნულ დონეზე, რომ დაინახოს, რომ ძალიან კაფეურია, რომ თუ ხელისუფლება არ იქნება, მაშინ ვინ იქნება და რას გააკეთებს. რამდენად მოდის ოპოზიციიდან და იმ ალტერნატიული ძალიდან ის, რომ თქვათ ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში აქ არ იქნება არეულობა და იქნება სტაბილურობა. აი ამაზე პასუხები არ არის. დიახ. ვერ გასცა ამაზე პასუხები ოპოზიციამ, ვერ წარმოადგინა დამაჯერებლად თავისი სახე. ვერც ერთიანად, ვერც ცალკე ბლოკებად, ვერც ცალკე პარტიებად. ეხლა ეს რატომ მოხდა? ძალიან ხანგრძლივი სალაპარაკოა, ისი ბრალი არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს ამ ვითარებაში ვართ, აი ბოლო წლების ერთწლიანი პროტესტი, რომელიც ახლა აი ამ 2024 წელს დაიწყო კობახიძის ევროინტეგრაციის შესახებ ცნობილი განცხადების შემდეგ, აი ამ პროტესტში ოპოზიცია პრაქტიკულად საერთოდ გადგა უკანა პლანზე გადავიდა თვითონაც, წინა პლანზე გაუშვა ასე თქვა სამოქალაქო აქტივიზმი და საერთოდ მოკვდა. გაუშვა თუ თვითონ მოუწია გადასვლა ბატონ დავით? ეხლა მოუწია გადასვლას არ ვიტყოდი, შეეძლოთ მათ ყოფილიყვნენ უფრო აქტიურები, მაგალითად ჩემი აზრით სრულიად გაუმართლებელი იყო ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილის ასე ვთქვათ აი ეს პოზიცია რომ არჩევნებისადმი ბოიკოტი გამოაცხადეს და მთლიანად სამოქალაქო აქტივობაზე დადეს ფონი, ამან გამოიწვია ის რომ ეს არჩევნებიც რა თქმა უნდა ჩატარდა ისე როგორც ხელისუფლებას აწყობდა, არაფერი პრობლემა აქედან ხელისუფლებას არ შექმნია და იმის მერე რა, აი მერე რა უნდა გააკეთო. სამოქალაქო აქტივიზმმა თავის საქმე გააკეთა, მან დააფიქსირა რომ პროტესტი არსებობს, მაგრამ ამის იქით ვერ მიდის ეს სამოქალაქო აქტივიზმი და ვერც წავა. არ არის ეს აქტივიზმი არ არის პოლიტიკური ალტერნატივა, აქტივიზმი არის აქტივიზმი. თვითმიზნურია ეს აქტივიზმი ყოველთვის. მისი მიზანია რომ გაჩვენოს რაღაცა, დაგანახოს რომ არსებობს და აქ მარტო ოპოზიციის ამოცანა არ არის რომ დაგანახოს რომ ის არსებობს. ოპოზიციის ამოცანა შემოგთავაზოს გზა უნდა გადაწყვეტის. აი ეს არის მნიშვნელოვანი და აი ამ გზას ვერ გვთავაზობს და როგორ გაკეთდეს რანაირად, რა თქმა უნდა ეს საფიქრალია, უნდა იჯდნენ, უნდა ფიქრობდნენ, რაღაც ახალ ფორმატებს ეძებდნენ, ახალ ადამიანებს ეძებდნენ, თუ გნებავთ, ახალ ლიდერებს ეძებდნენ, ან ძველი ლიდერების რაღაცა ისეთი კომბინაცია მაინც უნდა შემოგთავაზო, რომ დიდი მასისთვის იყოს მაქსიმუმი, რაც შეიძლება მინიმუმი, რაც ოპოზიცია უნდა აკეთებდეს ჩემის აზრით. მთლიანად უნდა იყოს კონცენტრირებული იმაზე, რომ გაიზარდოს ხელისუფლებისადმი ოპოზიციურად განწყობილ ადამიანების წრე. გაფართოვდეს ეს წრე, ხელისუფლება დაკარგოს მხარდამჭერა, დაანახოს ყველას, რომ ხელისუფლება არ არის სტაბილურობის გარანტი. პირიქით, თუ კი ვინმეა ომის პარტია, თუ კი ვინმეა კონფლიქტში საკუთარ საზოგადოებასთან და მოკავშირეებთან და ლამის თემსოფლიოსთან, ეს არის სწორედ ხელისუფლება. მაგრამ ეს რო დაანახოს, შენ თვითონ უნდა აღსხივებდე რაღაცა მშვიდობას, კეთილდღეობას, სტაბილურობას და რაღაც სიმყარეს და ეს არ ჩანს სამწუხაროდ. გასაგები. აი ეს არის თავარი პრობლემა. თავარი პრობლემა ოპოზიციაში არის ის, რომ მან ვერ შეძლო საკუთარი თავი ალტერნატიულად გამოეკვეთა. ეხლა რატომ ვერ შეძლო? ამას თავისი ობიექტური მიზეზებიც აქვს, თუმცა მე ვფიქრობ სუბიექტურიც საკმაოდ ბევრი. ხო, ალბათ ამაზე ბევრი უნდა ვისაუბროთ ჩვენც საზოგადოებამაც და ალბათ მათაც უნდა ისაუბრონ იმ პრობლემებზე, რომელსაც ალბათ ხედავენ საკუთარ თავში. ბატონო, ერთსაც ვიტყოდი კიდევ რაღაცნაირად, აი არ უნდა ვიფიქრო, აი ძალიან ხშირია ჩვენთან რომ აი რაღაც აქტივობა რო წამოიწყება, აი თითქოს მოლოდინი ჩდება, რომ აი ამ წუთშივე უნდა დამთავრდეს ხელისუფლების. კი, ბევრი გვინახავს ასეთი ბევრი გვინახავს და მარცხიც ბევრი გვინახავს მე. კი, ხო და ასე არ ხდება. როგორც წესი უმეტესად მარცხით თავდება. მე ეს არ ხდება ხელისუფლების შეცვლა, ჩამოგდება დამხობა და მე მიდის ფრუსტრაციები. ამიტომ რაღაც გარკვეული ეტაპობრიობა, გარკვეული რაღაცა სტრატეგია, გარკვეული თუნებად მეთოდურობა აუცილებელია ოპოზიციის ქცევაშიც და წინააღმდეგობის მოძრაობის ქცევაშიც. რაც მას ძალიან აკლია და უფრო აი რაღაც აი როგორ არის იცით რომ აი მოდი ეს გავაკეთოთ და ვნახოთ რა იქნება. ადრე ჩანდა თითქოს და ოპოზიცია ცდილობდა დაუშვათ რაღაც საერთო სტრატეგია მაინც ქონოდათ და
რატომღაც ეს როცა ეკითხებოდი მათ ამ ერთიანი სტრატეგიის შექმნის თაობაზე, რატომღაც გიბრუნებდნენ კითხვას, რომ რას გულისხმობთ გაერთიანებაში? გაერთიანება ეს ინსტიტუციური კი არა, რაღაც საერთო სტრატეგია, რომელსაც საზოგადოება ვერ ხედავს მთელი ამ წლების განმავლობაში და რამაც დააბნია კიდევაც ეს საზოგადოება, ხო? მართალი ბრძანდები, თავარი რაც უნდა იყოს, თავარი ჩემი აზრით, არ ვიცი როგორ უნდა მოახერხონ, მაგრამ პრინციპში საიდანაც ყველა უნდა ისწრაფოდეს, რომ კარგად გააცნობიეროს საზოგადოებას, გააცნობიერებიონ, თუ ოპოზიცია, თუ ხელისუფლება მარცხდება, აი ეს ოპოზიცია როგორიც არ უნდა იყოს, ის უფრო იქნება სტაბილურობის და მშვიდობის და ასე ვთქვათ, კეთილდღეობის გარანტია, ვიდრე ის ხელისუფლება, რომელიც ეხლა. აი ეს თუ არ დაანახე ახლა, ნუ სხვანაირად არ გამოვა. მით უმეტეს, როდესაც კოალიციური მთავრობის შექმნის პირობა აქვს ოპოზიციას დადებული. ეს როგორი აბსტრაქციაა, ახლა თქვენ ნახეთ, აი ერთია, როცა იძახი რომ კოალიციური და ვინ ეს კოალიცია, პრემიერი ვინ იქნება, მინისტრები ვინ იქნებიან, ვინ ხალხი იქნება, უნდა მით უმეტეს ამ დაპირისპირების ფონზე საზოგადოებისთვის ეს ცოტა წარმოუდგენელი ჩანს. ეს არის ისეთი დაპირება, რომელიც ნუ მაინც დიდად ეფექტი არ აქვს საზოგადოებაში. კი ბატონო. მადლობა ბატონ დავით, მადლობა თქვენ საინტერესო ანალიზისთვის. დავით ზურაბიშვილი, პოლიტოლოგი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტუდიაში განვაგრძობთ ამ თემებზე საუბარს. თემოთ არიელაძე, პარტია გახარია საქართველოსთვის აჭარის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდა ეთერში. თემო, მოგესალმები, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო, BBC-ს საგამოძიებო ფილმი დავიწყოთ რეპორტაჟის, რომელიც ვნახეთ და რომელიც გახდა ხელისუფლების მხრიდან დიდი კრიტიკის საბაბი. მოდი პირდაპირ ვთქვა, დღეს რამდენიმე წუთის წინათ ჩვენს ეთერშიც იყო კომენტარი პრემიერ-მინისტრის იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი აპირებენ ჩივილს მარეგულირებელში და შემდგომ შეიძლება ეს ყველაფერი ვიხილოთ სასამართლო დარბაზებშიც. ასეთია ყოველ შემთხვევაში დაპირება. თქვენ ახალი რა ნახეთ, რა მოისმინეთ, რა გაიგეთ ამ რეპორტაჟიდან და რამდენად დამაჯერებელი იყო თქვენთვის, თქვენი პარტიის პოზიციაც ალბათ შიდა დონეზე განხილული გექნებათ ამ საგამოძიებო რეპორტაჟთან დაკავშირებით. ამაზე საუბრით რომ დავიწყოთ და რა თქმა უნდა შემდგომ უკვე ჩავშლით უფრო თემატურად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ამ კონკრეტულ შემთხვევას რაც შეეხება ბატონ კობახიძეს, ირაკლი კობახიძეს ძალიან უყვარდა ხოლმე იმაზე საუბარი რაღაც კონკრეტულ თემებთან, რომ ამასო ჩვენ პირველი კურსის სტუდენტებს ვასწავლით, ეს არის პირველი კურსის კაზუსიო და ბატონმა ირაკლიმ ალბათ ის იცის, მაგრამ როგორც ჩვევია ქართულ ხალხს ატყუებს, რომ რეალურად აქ ჩვენ არასდროს არ გვითქვამს რაიმე კონკრეტულ ნივთიერებასთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველთვის გვაინტერესებდა ის, რაც რეალურად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც, ბატონმა ირაკლიმაც, მანამდე ვახო გომელაურმაც აღიარა და დაადასტურა, რომ წყლის ჭაულში იყო გარეული რაღაც ნივთიერება აქ. ვიღაცები რას ამბობენ, ვიღაცები რას ამბობენ, მაგრამ ჩვენი და რეალურად საქართველოს მოქალაქეების პოზიციაც ცხადია და ინტერესი შემოიფარგლება, იმიტომ ჩვენ გვაინტერესებს რა გაურიეს წყლის ჭაულში, მაშინ, როდესაც რეალურად ამ ეს არის ხო ჩვეულებრივი, ესე იგი აქციის დაშლის საშუალება წყლის ჭავლი. ისევე როგორც გაზი, ისევე როგორც ტყვია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე და ჩვენს პარტიასაც აინტერესებს და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას პარლამენტში საგამოძიებო კომისია რა გაურიეს, იმიტომ რომ ნებისმიერი სხვა ნივთიერების გარევაც არის კანონდარღვევა რეალურად და ეს არის პირველი კურსის კაზუსი იურისტი სტუდენტებისთვის და მე სამართალმცოდნეობის სტუდენტი ვარ. ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი რამ, ახლა ბატონ შალვა პაპუაშვილს მოუწია მასწავლებლობა და იმის ახსნა ჩვენთვის, რომ თითქოს რაღაცა სპირტიც ქიმიური ნივთიერება, თითქოს წყალიც ქიმიური ნივთიერებაო, ზოგიერთი ხელისუფლების დეპუტატი ამას იძახდა. ნუ წარმოუდგენელი ამბავია. არ შეიძლება უბრალოდ და დარღვევაც ამაშია რეალურად და პრობლემაც ამაშია, რომ მოქალაქეები დაშალოს შენ მშვიდობიანი მოქალაქეები წყლის ჭავლით მაშინ, როდესაც ამ წყლის ჭავლში კიდე სხვა რაღაცასაც ურევ. BBC-ს რეპორტაჟს რაც შეეხება, იქ რაიმე გადაწყვეტით ნათქვამი არ იყო. იქ იყო ვარაუდი გამოთქმული იმასთან დაკავშირებით, რომ აქ ვინაიდან იყო დარღვევები ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ადამიანები ხუთი ადამიანი იყო, ხუთი მიმართვა იყო, კობახიძე ამტკიცებდა და
ჟურნალისტები კი უხსნიდნენ 200-ზე მეტი მიმართვა იყო საავადმყოფოში მოწამეს. არა, აქ თავარი არ არის, მე შეიძლება ექიმს არ მიუმართო რაღაცაზე. მაგრამ ამის იმედად ის რომ ჩვენ რაღაცა წყლის ჭაუში გავუვლოთ ხო არ შეიძლება. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი ხა ვის უჩივლებს ბატონი კობახიძე, ვის უჩივლებს საქართველოს მოქმედი ხელისუფლება დღეს ეს საინტერესო არ არის. ქიმიური იარაღის გამოყენება, ქიმიური ნივთიერების გამოყენება, იმ ნივთიერების გამოყენება, რომელიც არ შეიძლება წყლის ჭაუთან ერთად მოქალაქეების მშვიდობიანი დემონსტრანტების დასაშლელად არის დანაშაული, არა რაღაცა დანაშაული, რომელსაც ხანდაზმულობის ვადა არ გააჩნია. თემო, ნახეთ თქვენმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომელიც პარლამენტშია, მოითხოვა საგამოძიებო ჯგუფი შექმნა, რომელიც მარცხით დასრულდა, ხო, არ შეიქმნა ასეთი ჯგუფი. მე ვსაუბრობდი ბატონ დავითთან რამდენიმე წუთის წინ ოპოზიციის პასუხისმგებლობაზე ამ ვითარებაში, ხო, ამ პოლიტიკურ მოცემულობაში. თუ არა საგამოძიებო ჯგუფი, მაშინ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ოპოზიციისას სად ხედავთ, რაში ხედავთ, ან რა შეიძლება ამ სიტუაციაში ოპოზიციამ მოიმოქმედოს, როგორ წარმოგიდგენიათ ამ პროცესის გაგრძელება. ჩვენ რამდენიმე დღე გავიდა, ერთი კვირა გავიდა ამასობაში, მაგრამ გარდა სატელევიზიო განცხადებებისა, ხო, რაღაც ქმედით მე იმიტომ ვლაპარაკობდი ოპოზიციის ზემოქმედების მექანიზმებზე ხელისუფლებასთან მიმართებით, რომ ეს იქნებოდა ძალიან რელევანტური, როგორც ყველა განვითარებულ ქვეყანაში ხდება, ხო? რა მექანიზმს ხედავთ მაშინ თუ არა ეს საგამოძიებო ჯგუფი? კი. პირველ რიგში მინდა გამოვეხმაურო ამას. ხელისუფლების ინტერესში უნდა ყოფილიყო პირველ რიგში ის რომ საგამოძიებო კომისია შექმნილიყო, ვინაიდან თუ მათ მართლა ჯეროდათ იმის რომ არანაირ დანაშაულში არ მიუძღოდათ ბრალი, ხო? ჩვენ ხო ისინი არა ვართ, ჰაერიდან ხო არ მოვიტანდით ამ რაღაცა კონკრეტულ შემთხვევებს და ჰაერიდან ხო არ ვიტყოდით რომ ეს იქნა გამოყენებული თუ ეს იქნა გამოყენებულიო. ეს ცხადია ყველა კითხვას გასცემდა პასუხს, მაგრამ უნდა ესმოდეს ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელი შეუშალა იმას, რომ ეს საგამოძიებო კომისია არ შეიქმნა საქართველოს პარლამენტში, რომელიც მოთხოვნაც იყო ჩვენი პარტიის ოპოზიციის მოთხოვნა, რომელიც იყო, იმიტომ რომ რეალურად ესენი დღეს ხელს უწყობენ იმ დანაშაულს და ხელსაფარებენ იმ დანაშაულს, რომელიც რეალურად დაადასტურა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც. ამრიგად ახლა ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ იმასთან დაკავშირებით, რისი გაკეთება შეუძლია ოპოზიციას, მაგრამ ისეთ ქვეყანაში, როგორი ქვეყანას დღეს შექმნა ქართულმა ოცნებამ, ძალიან ცოტაა ეს ზემოქმედების ბერკეტი, თუმცა საერთოდ რომ არავინ არაფერი არ ვქნათ, უნდა გვესმოდეს ერთი ძალიან მარტივი მოცემულობა, რომ ეს კონკრეტული შემთხვევა არ არის მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების პრობლემა. ეს პრობლემა არის ის პრობლემა, რომელზეც საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება იქნება ძალიან მძლავრი და უნდა ესმოდეს ბატონ კობახიძეს და ზოგადად ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომ თუ დღეს ისინი ხელისუფლებაში არიან და რაღაც ინდულიგენცია თუ არის ის, რომ დღეს ხელისუფლებაში იმყოფებიან და ამ დანაშაულს რაღაცა 2 წელში თუ 3 წელში თუ 5 წელში, როდესაც მათ აუცილებლად მოუწევთ სახში წასვლა და მარადიული არავინ არ არის, ხო? ისინი აუცილებლად აგებენ პასუხს იმაზე, რაც ჩაიდინეს და მე შემიძლია ვურჩიო უბრალოდ ბატონ კობახიძეს, რომ დროა ბატონო ირაკლი, წახვიდეთ სახში, დაიხუროთ ქუდი და რეალურად რა ვიცი, მარკეტინგი უკეთესად გამოგდის, უკეთესად გამოსდის. პოლიტიკური პროცესი უნდა არსებობდეს. თუმცა დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს პროცესი შეფერხებულია ოპოზიციის ნაწილზე ვისაუბრებ ამ შემთხვევაში, ისევ როგორც მოქალაქე, როგორც ხელისუფლებისგან ვითხოვ ერთგვარ გადაწყვეტილებებს, სწორს, დემოკრატიას, ქვეყანაში ინსტიტუციების გამართულად მუშაობას და ასე შემდეგ, ისე ვითხოვ ოპოზიციისგანაც, რა თქმა უნდა, ყველა იმ სიკეთეს, რომელიც შეუძლია ოპოზიციამ ამ სახელმწიფოს და მე კონკრეტულად ერთ მოქალაქეს მომწეს, ხო? თემო, დაგსაქსულობა ოპოზიციაში, რომელიც არსებობს, თქვენ რაზეც ახლა საუბრობთ, რომ კობახიძე, ქართული ოცნება, ხელისუფლება უნდა წავიდეს სახში, რა პერსპექტივას ხედავთ ამის? ბატონი დავითი ამბობდა, რომ მე ვერ ხედავ ამ პერსპექტივასო, თქვენ რა პერსპექტივას ხედავთ მაშინ, როდესაც იგივე ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იყო ერთ-ერთი დიდი ოპოზიციური პარტია მთელი ამ წლების განმავლობაში და მისგან გამოყოფილი სხვა პარტიები ახლა ხო ნახეთ ბოლო საპარლამენტო არჩევნებში 4 პარტიამ გადალახეთ საპარლამენტო ბარიერი, ხო? შესაბამისად ნაციონალურ მოძრაობასთან რაიმე ტიპის კავშირში მყოფ პარტიებთან თქვენ კომუნიკაციას არაპირებთ, ხო? სავარაუდოდ არც ისინი დააპირებენ თქვენთან, იმიტომ რომ ის ბოიკოტი, რომელიც
არსებობდა ამ არჩევნების შემდეგ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ თქვენ დაარღვიეთ და მიუღებელი აღმოჩნდით სხვა კოლეგებისგან, ხო? ამ მოცემულობაში როგორ წარმოგიდგენიათ ხელისუფლების გაშვება, ოპოზიციის მოსვლა ხელისუფლებაში? ნახეთ, პირველ რიგში უნდა ვთქვათ ერთი ძალიან მარტივი სიმართლე. ჩვენთვის სახელებს მნიშვნელობა არ აქვს. დამნაშავე არის დამნაშავე. ვინ სუდად იქცევა, იმას ქვია არასწორად ვინც იქცევა, არასწორი ადამიანი და ადამიანი, რომელიც სასურველი არ არის საზოგადოებისთვის, ხო? ახლა შეხედეთ, ადამიანები, რომლებიც გამოდიოდნენ, იმ საერთო მოტივით და მართლა გქონდა ეს მოტივი, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროინტეგრაცია, ევროპულ ოჯახში და მნიშვნელოვანია ის, რომ დემოკრატიული პროცესები განვითარდეს საქართველოში, ისე რომ საქართველოს მოქალაქეებს პენსია ყოფნიდეთ სწავლებში, კარგად ხარისხიანი სწავლება მიიღონ მოსწავლეებმა და სტუდენტებმა და ადამიანებმა საშუალო სტატისტიკურმა მოქალაქეებმა მიიღონ ისეთი საცხოვრებელი პირობები, რომელიც არის მნიშვნელოვანი. ახლა ამ დიდ იდეებზე როცა ვსაუბრობ ჩვენ და გამოდის რამდენიმე უპასუხისმგებლო პოლიტიკური პარტიის პოლიტიკოსი და აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ და დღეს მე არ მიყვარს ზოგადად პატიმრებზე საუბარი, მაგრამ კიდე საკნებიდანაც და სასამართლო დარბაზებიდანაც რაღაცა თითისქნევით გველაპარაკებიან, რომ თითქოს ჩვენ კაპუჩინოს ვსვამთ, ეს არის არასწორი. ის რომ 4 ოქტომბერს რაც მოხდა და ის რომ ამ ბოიკოტში შეიყვანა ქართული ოპოზიციის ნაწილი, კაპუჩინოს ვსვამ, რა თქმა უნდა. ის რომ ქართული ოპოზიციის ნაწილმა საქართველოს მოქალაქეები შეიყვანა ტყუილში და შეიყვანა ბოიკოტში, ამან გამოიწვია ის დაგსასრულობა და ის რომ ჩვენ კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით ამ ადამიანებს და ვიმეორებ ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დამნაშავეს ბიძინა ერქმევა თუ დამნაშავეს მიშა ერქმევა თუ ნიკოლოზი თუ ისიდორე. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ არის. ეს ადამიანები ოპოზიციის იგივე 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, თქვენს ლიდერთან დაკავშირებით, ხო? ნახეთ, მე შემიძლია დღესვე, როცა ეთერიდან გავალ, გაჩვენოთ კადრები, როდესაც 20 ივნისს ბატონი ნიკანორ მელია მოუწოდებდა ხალხს პარლამენტში შესვლისკენ. მე შემიძლია გაჩვენოთ 20 ივნისის კადრები, როდესაც ადამიანები, დემონსტრანტები იტაცებდნენ პოლიციელებს და სპეცრაზმელებს, ართმევდნენ ფარებს, ართმევდნენ ჩაფხუტებს და აი ხალხის მასაში მიყავდათ ესენი და ძალიან ბევრი დაშავებული იყო იქიდან მდედანაც. ეს შემიძლია, გთხოვთ, ეს შემიძლია მე გაჩვენოთ, მაგრამ არც ასეთი კადრის ნახვა ჩვენ არ შეგვიძლია, არც 2012-მდე აქციების დაშლის დროს და არ შეგვიძლია არც აი ამ დეკემბრის აქციების დაშლის დროს რომ მოვიძიოთ. ეს იყო სრულიად ორი განსხვავებული პროცესი, როდესაც ერთ მხარეს მიდიოდა შტურმი პირდაპირ გაცხადებული, რომ შევედით პარლამენტში, დავამხოთ ეს ხელისუფლება, ეს იყო 20 ივნისი და ჩვენ გვახსოვს დეკემბრის აქციები, როდესაც ადამიანები მშვიდობიანად გამოდიოდნენ და რა სიტყვობდნენ, რომ კონსტიტუციაში რაც გვიწერია, ის აღვასრულოთ. ამიტომ 20 ივნისის და ამ აქციების ერთმანეთთან შედარება თვალები დათხარეს თემოთ შენს თანატოლ ადამიანებს ამ აქციებზე, არ ვიცი იყვნენ სხვა დაზარალებულებიც, ხო? გომური თუნდაც, მაგრამ რა ვიცი, ერთი ადამიანიც კიკმარა იმ ტრაგედიის აღსაწერად, რაც მოხდა იმ საღამოს, ხო? ერთი ადამიანის დაშავებას, ჯანმრთელობის რაღაცა დარღვევას და მით უმეტეს, როდესაც ასეთი კრიტიკული შემთხვევები ქონდა ჩვენ, არის ძალიან მძიმე ხელისუფლებისთვის და ესაა ჩემთვისაც ძალიან მძიმე, როდესაც ამ პარტიაში ვარ. ეს თემა ბევრჯერ ამ სტუდიაში გარჩეულა. მაგრამ უნდა ამას საპირწონედ ვამბობ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თორე ბუნებრივია დღევანდელი კრიზისი ბევრად უფრო ძლიერია იმ პოლიტიკურ კრიზისთან, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობა ცხადია. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის შემთხვევები, რაც მოხდა მაშინ 20 ივნისს, ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა გამოძიება, ამასთან დაკავშირებით ჩემი პარტიის ლიდერს ბრალი აქვს დღეს წარდგენილი, ჩართონ კაცო სასამართლოში დაალაპარაკონ ეს ადამიანი და ყველას აქვს კონსტიტუციური უფლება, თავის მართლების საშუალება და მოусვინონ ერთი ამ კაცს და ეხლა ჩვენ არავის ერთადერთი მინისტრი იყო ბატონი გიორგი გახარია, რომელიც მივიდა შინაგან საქმეთა იმაში რა ქვია პროკურატურაში მივიდა და მისცა ჩვენება. პირველი მინისტრი იყო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, რომელიც ვახოგომელაური მივიდა იქ სადმე და რამე მისცა ჩვენება, ამიტომ გამოიძიონ, ყველაფერი გამოიძიონ, ჩვენ ამ გამოძიების არ გვეშინია, თუმცა რა თქმა უნდა, ალბათ ოდესმე ამ ფაქტებს უფრო ობიექტურად გამოიძიებენ, მათ შორის მაკო გომური ახალგაზრდა გოგონა, რომელიც მძიმე დაზიანებით აღმოჩნდა ამ აქციის დაშლის შემდეგ. ეს შემთხვევა არის საშინელად ცუდი და მძიმე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს შემთხვევა ამართლებს 20 ივნისის შტურმს. ბატონო, თემო, გავაგრძელოთ თემა. ალბათ აქ ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი ლიდერი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი წარსულში და შესაბამისად მისი
მისი რაიმე ტიპის კომენტარიც საინტერესო იქნებოდა იმასთან დაკავშირებით, ფლობდა თუ არა ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ ნივთიერებას, რომელზეც BBC სავარაუდო არსებობაზე, გამოყენებაზე მსჯელობს. მაინც რომ ჩვენი ერთგვარი შეჯამებისკენ წავიდეთ ჩვენი საუბრის თემო, თქვენ ახალგაზრდულ ორგანიზაციას წარმოადგენთ და შესაბამისად ჩვენ გვისაუბრია კიდევაც მათ შორის თქვენთან იმასთან დაკავშირებით თუ რაში ხედავთ გამოსავალს ახალგაზრდა პოლიტიკოსები, სად შეიძლება დაისვას წერტილი თუნდაც ამ დაპირისპირების ნაწილზე და სად შეიძლება რომ რაღაც ახალი ფურცლიდან, სუფთა ფურცლიდან დაიწყონ ახალგაზრდა პოლიტიკოსებმა, ხო? დღეს რამდენად ხედავთ ჩვენ ნახეთ სხვადასხვა პარტიიდან წასული ახალგაზრდები, ხო, ოპოზიციურიდან და არ ვიცით ეს პროცესი როდემდე გაგრძელდება, ხო? ახალი სახეების პოლიტიკასთან გასვლას გულისხმობ. რამდენად ხედავთ თქვენს ადგილს ამ პოლიტიკურ მოცემულობაში და რამდენად ხედავთ დიალოგის შესაძლებლობას ახალგაზრდები ერთმანეთთან რომ ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს და უშუალოდ ეს რაღაც ისეთი განცდა რჩება ადამიანს, რომ ამ ეტაპზე ოპოზიციას არ აქვს არანაირი ხმა იმისათვის, რომ შეაჩეროს ხელისუფლება რაღაც ოპონირების რეჟიმში იყოს მასთან. რა მოგცათ იგივე პარლამენტში შესვლა ამ ნაწილში? პარლამენტში მოსვლა მოგცა ის, რომ ირაკლი ყობახიძეს პირისპირ დავუდექით და ვუთხარით, რომ იგი საქართველოს პრემიერი კი არა, არის არაბული კომპანიის მარკეტინგის მენეჯერი და გაყიდვების მენეჯერი. მოგცა ამან ჩვენ ის საშუალება, რომ გვეთქვა ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, რომ 2026 წლისთვის იმით კი არ უნდა ემზადებოდნენ, თუ მართლა გონიათ, რომ ლეგიტიმურები არიან, თუ მართლა გონიათ, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლებაა და თუ მართლა პასუხისმგებლობას გრძნობენ საქართველოს მოქალაქეების წინაშე და მიმართ, რომ იმისთვის კი არ უნდა ემზადებოდნენ, რომ ეხა უკვე აუგრძალონ საქართველოს მოქალაქეებს იქ ტროტუარებზე მათი კონსტიტუციური უფლების განხორციელება. იმისთვის უნდა ემზადებოდნენ და იმაზე უნდა ფიქრობდნენ, როგორ გაზარდონ ქართველი მოსახლეობისთვის, ქართველი ჩვენი ადამიანებისთვის, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის პენსიები, როგორ ჩვენ მივედით და ვუთხარით ამ ხალხს, რომ მნიშვნელოვანია. ისმენენ თემო? ვინ ისინი თუ გვისმენენ? საქართველოს მოქალაქეები გვისმენენ, რაც თავარია და საქართველოს მოქალაქეები ხედავენ იმ კონტრასტს, რა განსხვავებაა ჯანსაღ პოლიტიკურ პარტიას შორის და რა განსხვავებაა ქართულ ოცნებას შორის. იმ ქართულ ოცნებას შორის, რომლებიც არ გვეთანხმებიან იმაში, რომ აი მინიმალური ხელფასი უნდა იყოს საქართველოში. იმ ქართულ ოცნებასთან მიმართებაში ჩვენ განსხვავებას ხედავენ, რომლებიც ჩვენ უბრალოდ ავდგებით და სეპარატისტებს და რუსებს ბოდიში არ ვუხდით. ამას ხედავენ, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქეები და ეხა ჩვენ მოგვისმენს თუ არა ირაკლი ყობახიძე და ბიძინა ივანიშვილი, ეს ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არ არის. ჩვენთვის თავარი არის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა დაინახონ კონტრასტი, რა განსხვავებაა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკურ ჯგუფსა და საწინააღმდეგო. არ არის საკმარის ბატონი დავით ზურაბიშვილი საუბრობდა რამდენიმე წუთის წინ ჩვენს ეთერში, რომ ძალიან დიდი შეცდომა იყო ოპოზიციის მხრიდან არჩევნებში არ მონაწილეობა და მთლიანად რაღაც სამოქალაქო სექტორში გადასვლის ეს რაც მოხდა ოპოზიციური პარტიების მხრიდან. რომ დავასრულოთ დაახლოებით 2 წუთი გვაქვს რომ დავასრულოთ რომ ყოფილიყო უფრო მრავალფეროვანი და უშუალოდ იგივე თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიციის წარმომადგენლობა მონაწილეთა წარმომადგენლობა ეს შეცვლიდა თუ არა იმ ფონს რომელიც ახლა არსებობს თქვენი გადასახედით. კი, პირველ რიგში უნდა ვთქვა, არ შემიძლია რომ ვთქვა, ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული, ძველია და დღეს არის ზურაბ ჟვანიას დაბადების დღე. ზურაბ ჟვანია ზუსტად ამ დილემის წინაშე იდგა და რამდენი წლის წინ ამბობდა იგივეს, რომ არჩევნებში მონაწილეობა იყო მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ევროკავშირზე ვლაპარაკობთ და როცა ჩვენ ევროპული ღირებულებებზე ვლაპარაკობთ, მნიშვნელოვანი იყო, რომ საქართველოს მოქალაქეებთან მივსულიყავით ეს ბერკეტი გამოგვეყენებინა და გველაპარაკა მათთვის იმის შესახებ, რომ ხელისუფლება იყო შესაძლებელი და ცვლილებები იყო აუცილებელი. ის რომ დღეს ბატონო ლაშო ხედავთ იმას, რომ
თქვენი ძახით რომ პოლიტიკური და მართლა ასია თითქოს რომ პოლიტიკური პროცესი არ არსებობს ქვეყანაში, ესაა ძალიან ცთარი შეხედულება. ცხადია ისეთ პოლიტიკური პროცესი არ დუხს, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ის რეალური საჭიროებები, რაც საქართველოს მოქალაქეებს გააჩნია დღეს, მივიტანოთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან. ისინი რო არ ისმენენ, ეხლა ეს ჩვენი პასუხისმგებლობის მიღმა დგას ცხადია და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ თქვენ ახსენეთ ახალგაზრდებმა დატოვეს პოლიტიკური პარტიები. ახალგაზრდებმა ამით შემოიფარგლებოდნენ რაღა გვიჭირს მაშინ. ახალგაზრდები ტოვებენ დღეს ქვეყანას და ძალიან ბევრი მათგანი მიდის ემიგრაციაში იმისთვის, რომ იქ რაღაცა ლუკმაპურის ფული იშოვონ და ნორმალური სწავლება ძლიერი და კარგი სტრატეგიის მქონე ოპოზიცია. რა თქმა უნდა და კარგი სტრატეგია იყო ის, რასაც ვამბობდით, მაგრამ ოპოზიციის ნაწილი ნებსით თუ უნებლიეთ ამაში არ გამომყვა და დღეს კიდე რაღაცა მორალური პედესტალიდან გველაპარაკება. მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა გაიაზრონ თავიანთი შეცდომები. ისე როგორც ჩვენ ვქენით ეს და ესაა ძალიან მოხერხებადი იქნება ეს რამდენად გაიმართება თქვენ შორის დიალოგი. თემუტ არიელაძე პარტია გახარია საქართველოსთვის აჭარის ორგანიზაციის ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი საუბრობდა ჩვენს ეთერში, პასუხობდა ჩემს კითხვებს. ვაგზელებთ გადაცემას და დასკვნით ნაწილში შევაჯამებთ იმ პოლიტიკურ პროცესებს, რომელიც ქვეყანაში ვითარდება. არჩილ გამზარდია პოლიტიკური ფილოსოფიის დოქტორი, პროფესორი უპასუხებს ჩემს კითხვებს პირდაპირ ჩართვის რეჟიმში. არჩილ მოგესალმებით, მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ლაშა, მადლობა თქვენ. არჩილ, თქვენთანაც BBC-ს ფილმი და ამ ჟურნალისტური გამოძიების ირგვლივ ამ დღეების განმავლობაში მიმდინარე დისკუსიაზე საუბრი დავიწყებ. რა ვნახეთ და რამდენად ადეკვატურია ამ რეპორტაჟის მიმართ ხელისუფლებისა და მისი ოპონენტების რეაქციები საქართველოსთან? ხელისუფლების ბოლო პერიოდის რეაქციებიდან სად ვნახეთ ადეკვატურობა, რომ ეს ერთი გამონაკლისი ყოფილიყო, არ ვიცი. რაც შეეხება BBC-ს ფილმს, ჟურნალისტური გამოძიების მთავარი ფუნქცია არის აჩვენოს ლოგიკა და რაღაცა ვიზუალური მტკიცებულება იმისი, რომ რაღაცა გახდეს რეალური გამოძიების საფუძველი. ან ჟურნალისტურ გამოძიებას, რა თქმა უნდა, ის ტვირთი არ აქვს, რაც შეიძლება კონდეს ჩვეულებრივ გამოძიებას. ამიტომ BBC-მ რაზე დაყრდნობითაც ილაპარაკა, როგორც წარმოადგინა, რა ლოგიკაც განავითარა და ასე შემდეგ, ეს მინიმუმ იმსახურებს იმას, რომ მასზე საერთაშორისო გამოძიება დაიწყოს. იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოში გვეყოლებოდა მეტნაკლებად დემოკრატიული ხელისუფლება, შეიძლება ყოფილიყო საკმარისი შიდა საგამოძიებო ფორმატი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს ბუნებრივია საკმარისი არ არის, იმიტომ რომ საქმე ეხება ხელისუფლების მოქმედებას. შესაბამისად, ის რეაქციები, რაც მოყვა, ჩვენ პრინციპში ვნახეთ ორი უკიდურესობა, როგორც ხდება ხოლმე. ერთი უკიდურესობა იყო, რომ ეს ყველაფერი მიიღეს უნიკალურ მტკიცებულებად, ვთქვათ, ხელისუფლების მოწინააღმდეგე ადამიანებმა და მეტი არაფერი აღარ ჩათვალეს საჭიროდ დასადასტურებლად და მეორე უკიდურესობა, როდესაც ხელისუფლებამ ეს ყველაფერი არაფრად ჩათვალა და იქით მოუწოდა BBC-ს რაღაცა ჟურნალისტური სტანდარტისკენ საქმიანობისკენ. ხო, ბუნებრივია, აქ ერთადერთი გონივრული გადაწყვეტა იქნებოდა, მე ვეჭობრობ საქართველოში ეს მოხერხდეს, მაგრამ ერთადერთი გონივრული გადაწყვეტილება იქნებოდა საერთაშორისო გამოძიების არსებობა და ხელისუფლების პოზიცია ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა მნიშვნელოვანი ფაქტორი. თუ ჩაერთვებოდა გამოძიებაში უკვე რას მივიღებდით და თუ არს განაცხადებდა, ესეც უკვე ფაქტორია და ერთგვარი პასუხის დაფიქსირება ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ მართალი ხელისუფლება არ გაექცეოდა საერთაშორისო გამოძიებაში საკუთარი სიმართლის თუ ასეთი არსებობდა ამის დადასტურებას. კი ბატონო, ბრიტანეთის ელჩის განცხადება ცოტა შორს წავიდა ამ თემაზე ურთიერთობის გარკვევის ნაწილი, ხო? არჩილ, ჩვენ ვხედავთ, რომ ბრიტანეთის ელჩის განცხადება ვნახეთ ანტიდემოკრატიულ ზეწოლაზე და საქართველოს ხელისუფლების პასუხი, რომელიც ბრიტანული მაუწყებლის მიმართ საჩივრის შეტანას ჯერ მარეგულირებელში აპირებს, არ გამორიცხავენ სასამართლოში ჩივილს ამავე დროს და როგორც ყობახიძემ თქვა, ამ სიყალბის გავრცელებისთვის მინიმუმ ბრიტანულ მხარეს აქვსო ბოდიში მოსახდელიო პირველ რიგში. რა გავლენას ახდენს თქვენი როგორც პოლიტიკური ფილოსოფიის დოქტორის პასუხი იქნება საინტერესო, რა გავლენას ახდენს ხელისუფლების მსგავსი ნარატივი
და უშუალოდ თქვენი დაკვირვებით ქართული ოცნების საგარეო ურთიერთობებზე მსგავსი ტიპის კრიტიკა, რომელიც დღეს მოვისმინეთ და როგორ შეიძლება რომ ამ პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე ქართულმა ოცნებამ იგივე საერთაშორისო სასამართლოში იქნება ეს თუ მარეგულირებელში იქნება ამ ფილმთან დაკავშირებით რაიმე ტიპის მისთვის სასარგებლო შედეგი მიიღოს, აი როგორ ხედავთ ამ პროცესს? ხო, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სახელმწიფოებრივი ტრაგედიაა, როდესაც ხელისუფლება ვერ ასხავებს მედია საშუალებას და სახელმწიფოს ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ თავად სახელმწიფო მედია საშუალებები იმდენად აქვს დაშეზრდილი, რომ პრაქტიკულად ხელისუფლების პოზიციას გამოხატავს ხოლმე არაერთი არხი. ამიტომაც რაღაცნაირად გააიგივა პრემიერმა, რომ ბრიტანეთიც და მასში არსებული მედია საშუალებებიც ერთსა და იმავე, ასე ვთქვათ, მხარედ უნდა მივიღოთ. და ეს ბუნებრივია ძალიან სამწუხარო რამეა. რაც შეეხება ლექსიკას, რომლითაც ლაპარაკობს ვთქვათ ბრიტანეთის მხარე, მისი ლექსიკა არის დიპლომატიური, ისახდებს პროცესის შეფასებას და კვალიფიკაციის მინიჭებას. რაც შეეხება ქართულ მხარეს, ქართული მხარე არ ახდენს კვალიფიკაციის მიცემას, ის იყენებს არადიპლომატიურ, არაეთიკურ ტერმინოლოგიას და იყენებს ადამიანის დამცირებისა და ლანძღვის მისამართით და არა კრიტიკის, იმიტომ რომ კრიტიკა, როგორც განსჯადობის ფორმა, ბუნებრივია განსხვავდება იმ ლექსიკური ერთეულებისაგან და აზრობრივი დისკურსებისაგან, რომელიც გამოხატა პრემიერმა და ზოგადად გამოხატავს ჩვენი ამჟამინდელი ხელისუფლება. აი ეს არის საერთო ჯამში ყველას აქვს ერთადერთი პრეტენზია ჩვენთან. ქვეყანა, რომელიც ევროპის ნაწილად აღიქვამს თავს და მიილტვის ევროკავშირისკენ, როგორც ორგანიზაციული სისტემისკენ და თანამეგობრობისკენ, უნდა გააჩნდეს ის ნომინალური დემოკრატია, რომელიც საჭირო არის ასეთი ქვეყნებისათვის. საქართველოს დღის მოცემულობით ვეღარ აკმაყოფილებს ელემენტარული და ნომინალური დემოკრატიის პრინციპს. ეს არის მთავარი ფაქტორი, უკან თვლა ჩვენ ძალიან ახლოს ვართ დემოკრატიის ინდექსის კუთხით ავტორიტარული რეჟიმის კვალიფიკაციასთან. მე ვშიშობ, რომ 2026 წელს, როდესაც შეფასდება 2025 წლის საქართველო, იქნება გადაინაცვლეს ჰიბრიდული რეჟიმებიდან ავტორიტარული რეჟიმების კუთხით. აი ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ის ტენდენცია, რომელიც ბოლო პერიოდში მიდის, შეკრების მის მიმართულებით განათლების აუცილებლად კითხავთ ბოლოსკენ შემაჯამებელ კითხვაში არჩილ, თუმცა მანამდე თქვენც უნდა კითხოთ, ბატონ დავით, კითხე ლევან ხაბეიშვილმა გააკეთა დღეს მოწოდება თავის კოლეგების მიმართ ეროვნული მოძრაობის შექმნისკენ ოპოზიციის ამ ხმა კრიზისის ფონზე. საინტერესო იქნება თქვენი კიდევ ერთხელ განმეორდები, როგორც პოლიტიკური ფილოსოფიის მკვლევარის განმარტება, თუ რას ნიშნავს ეროვნული მოძრაობა თანამედროვე პოლიტიკურ კონტექსტში. იმიტომ რომ ეს რაღაც წინა პერიოდში 30 წლის წინ, 35 წლის წინ მუშაობდა მსგავსი რიტორიკა იგივე ოპოზიციის მხრიდან, ხო? არის თუ არა ეს ტერმინი მხოლოდ რიტორიკული ლიდერობის დეფიციტის რიტორიკა ლიდერობის დეფიციტის დასაფარად, მაგალითად არ ვიცი, ამ მოცემულობაში და ოპოზიციის გავლენების გაძლიერების რა პერსპექტივას ხედავთ არსებული მოცემულობაში, რომელშიც ახლა არის ოპოზიციაც, ქვეყანაც, ხელისუფლებაც, არ ვიცი, ყველა თითქმის რაღაც სიბრტყეზე ვართ, მაგრამ სად ვართ, ჯერჯერობით რთული გასარკვევია. თქვენ როგორც ყოველთვის შეკითხვაში ძალიან სწორი აქცენტები დასვით იმის გაიგივებასთან დაკავშირებით, რა ეპოქაში ცხოვრობთ დღეს და რა ეპოქის თუნდაც რაღაცა დისკურსული მახასიათებლები არის ეს რაღაცა ეროვნული მოძრაობა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის დღეს მხოლოდ ღია პათეტიკა, ანუ როდესაც არიციან პოლიტიკურმა სუბიექტებმა არსებითი და კონცეპტუალური დისკურსი როგორ შემოიტანონ, აქცენტს აკეთებენ აი ამგვარი ტიპის პათეტიკაზე და ეს პათეტიკა როგორც წესი, აი ასე ჰაერზე რჩება. ჩვენ ასეთი ლექსიკური ერთეულებით დახუმძლული რიტორიკა არაერთი ვნახეთ ზოგადად და აი ამ რაღაცა პროპაგანდის
წილში გადავიდა ეს ყველაფერი. ეს არის უკვე პროპაგანდის ნაწილი და არა იმდენად პოლიტიკური შინაარსის მატარებელი. ანუ რას გულისხმობენ, რა არის ლევანი არის ძალიან ძლიერ მდგომარეობაში, მას საკმაოდ ცუდად ექცევიან საპატიმროში, ელემენტარული უფლებები მისი არ არის დაცული და ასე შემდეგ. ესეც ერთგვარი მესიჯია, ხო? როგორ შეიძლება მოიქცეს ოპონირებაში მყოფ რადიკალურად დაპირისპირებულ ოპონირებაში მყოფ ადამიანებს ხელისუფლება, ხო, რასაც ჩვენ ვხედავთ, იმიტომ რომ მან ისაუბრა დღეს იმ კაცრ რეჟიმზე, რომელშიც ის იმყოფება საპატიმროში, ხო? შესაბამისად რა პერსპექტივა, საერთოდ რა პერსპექტივა არსებობს ოპოზიციისთვის ამ მოცემულობაში, არჩილ? BBC-ს ფილმი იყო ერთგვარი არ ვიცი ამ ერთი წლის განმავლობაში ალბათ კობახიძის განცხადების შემდეგ ყველაზე ისეთი მომენტი, როდესაც მათ შორის ალბათ სამოქალაქო საზოგადოებაშიც ბევრი ელოდა, რომ პროტესტი იქნებოდა ბევრად უფრო მასშტაბური დაუშვათ ვიდრე ჩვენ ვნახეთ ის ამ ბოლო პერიოდში, ხო? თუმცა ისევ აქ აუდიტორიის გარეთ გამოსული ადამიანების ნაკლებობას ვხედავთ, ხომ ბოლო პერიოდში. ისევ ის ადამიანები აპროტესტებენ უწყვეტად იმ განცხადებას, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ 28 ნოემბერს გასული წლის, რომელმაც ისინი გამოიყვანა ქუჩაში. ამ მოცემულობაში ოპოზიციის გამოღვიძების, არ ვიცი, მათი მხარდამჭერების გამოღვიძების რა პერსპექტივას ხედავთ საერთოდ? მე ამ შემთხვევაში ოპოზიციას და ზოგადად წინააღმდეგობას ცოტა გავაფართოებდი ოპოზიციის ცნება ზოგადი წინააღმდეგობით ხელისუფლების მიმართ. მაგრამ ვერ ხედავ ამ ეტაპისთვის ვერანაირ არსებით შინაარსობრივი წინააღმდეგობის რესურსს. ფორმის თვალსაზრისით არსებობს პროპაგანდის ტექნიკაში რაღაცა ხმაურის შექმნის ხერხები. ანუ ჩვენ შემთხვევაში წინააღმდეგობა ქმნის ხმაურს, მაგრამ არ ქმნის არც შედეგს, არც შინაარსს და არც მეტ სოლიდარობას. ეს არის ფაქტი, რაც გინდა ლანძღონ ადამიანები და მოქალაქეები, ეს მოცემულობა არის, რომ ადამიანები ლანძღვის ქვეშ უფრო ნაკლებად გავლენ. მეორე მხრივ მე ისედაც მივეკუთვნები იმ კატეგორიას სპეციალისტების, რომლებიც წლების განმავლობაში ვიძახი, რომ საქართველოს პოლიტიკური ეპოქის თვალსაზრისით სხვა სივრტყეშია, სხვა დროით სივრცეში არის და არა 2000-იანების დასაწყისში, მით უმეტეს 90-იანების დასაწყისში. და ესეც ფაქტია. ეს მნიშვნელოვანია იმ დონეზე, რა დონეზეც ხდება წინააღმდეგობის მხრიდან მიზნის დასახვა, რაზეც ხდება ორიენტირება, იმიტომ რომ დღევანდელი წინააღმდეგობა თანამედროვე პოლიტიკურ ეპოქებში არის უფრო თემატური, წერტილოვანი და არა გლობალური, მაგალითად რაღაცა აი გადადგეს რეჟიმი, ანუ ითხოვენ გადადგომას თხოვენ იმ ხელისუფლებას, რომელსაც თან ლეგიტიმურად არ მიიჩნევენ და რაც ლეგიტიმური არაა, რანაირად უნდა გადადგეს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ამ ლოგიკის მიხედვით ვაკუუმში ვართ, ჩვენ ხელისუფლება ფაქტობრივ დონეზე ყავს, მაგრამ არ ყავს თან. აი ეს ლოგიკა ამას გულისხმობს. ამიტომ ამ კუთხით წინააღმდეგობის შინაარსობრივ და სტრატეგიულ ნაწილში მე რეალისტურ რაღაცა კონცეპტუალიზმს ვერ ვხედავ. უფრო რიტორიკის დონეზეა აქაც ყველაფერი, ემოციების, იმპულსების დონეზეა და არა არსებითი ბატონ დავით ზურაბიშვილის მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით, როგორც ეთყობა 3 წუთი დაგვრჩა არჩილ და უნდა აუცილებლად კითხოთ იმ ბოლო ინიციატივაზე, რომელიც საპროტესტო რეგულაციების ტროტუარზე გავრცელებასთან დაკავშირებით უნდა ქართულ ოცნებას მიიღოს, სად გადის ზღვარი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებასა და მოქალაქეთა ყოველდღიური ცხოვრების უფლებას შორის, როგორც ამას ქართული ოცნება აცხადებს, იშველიებს. კანონის გამკაცრების საპირწონე და როგორ მოქმედებს ამგვარი რეგულაციების გამკაცრება დემოკრატიული სისტემის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ანუ რა გამოცდილება არსებობს კანონების გამკაცრებით, პროტესტის, აღკვეთის, შემცირების, არ ვიცი, საზოგადოების გაჩუმების, თქვენ იკვლევთ ბევრი მიმართულებით პოლიტიკურ საკითხებს და მათ შორის ალბათ გექნებოდათ რაიმე ტიპის
შემხებლობა ამგვარ საკითხებთან, თუნდაც საერთაშორისო გამოცდილება რას ამბობს ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, თუ მაგალითად პირობითად ჩვენ ვილაპარაკებთ, თქვათ, ნორვეგიაზე, ან ფინეთზე, ან მსგავსი ტიპის მაღალი დემოკრატიის სახელმწიფოებზე, იქ გამოხატვის თავისუფლება ხშირ შემთხვევაში გადის არა იძულების ან კანონისმიერი წნეხის, არამედ პოლიტიკური კულტურის საზღვრებზე. მაგრამ არა ჩვენი ქვეყნისნაირი ჰიბრიდული რეჟიმი, რომელიც ავტორიტარიზმის მაღალ ქულას იღებს უკვე და ტოტალიტარული ძალაუფლების შექმნის ყველა ნიშანი გააჩნია. აი ამიტომაც ძალიან ხშირად, როდესაც ხელისუფლებები, ვინც გინდა იყოს, იშველიებენ ხოლმე განვითარებული ქვეყნების მაგალითს, იქ მისი კონტექსტი სრულიად სხვა არის, ჩვენ შემთხვევაში სრულიად სხვა არის. ის რისკიც მაღალი დემოკრატიის ქვეყნებს არ აქვთ, მათ შორის თუნდაც რა ვიცი მე, აი ამ ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის მიმართულებით, თუ შეკრების, თუ მედიის თავისუფლების და ასე შემდეგ, და იქ საკმაოდ მაღალი ჩარჩო კონცეფციაა. იქ იმის რისკი, რომ ხელისუფლების დევნის რეჟიმში იქნება მედია საშუალება, არასამთავრობო ორგანიზაცია თუ მოქალაქე ზოგადად, არ არის, იმიტომ რომ მათ მაღალი დემოკრატიის მაჩვენებელი გააჩნიათ. ჩვენ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის ძალიან საფრთხილო და ეს არ არის არც პოლიტიკური კულტურის, ახლა ჩვენ ვთქვათ, ეს ტერმინი პოლიტიკური კულტურა და ჩვენი პრემიერიდან დაწყებული ქართული ოცნების ყველა სხვა დანარჩენით და მათი რიტორიკით ვიხელმძღვანელოთ ძალიან სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ეს არის საშიში, ეს არის წნეხი, ეს არ არის განვითარებაზე ორიენტირებული, არც პოლიტიკური კულტურაზე ორიენტირებული, ეს არის მოქალაქის თავისუფლების ბოლო რაღაცა ელემენტების წაცლაზე გამიზნული პროცესი. ისე როგორც არასამთავრობო სექტორი არის დანგრეული პრაქტიკულად განადგურებული საქართველოში, რასაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებს, ისე როგორც მედია საშუალებები, რომლებსაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებს, არიან უმძიმეს მდგომარეობაში და აქა-იქ რაღაცა ნათელი წერტილის სახით თუ არის შემორჩენილი მარტო, აქა-იქ გადაცემები ზოგიერთ არხზე, მათ შორის თქვენი გადაცემა ხასუს ამ შემთხვევაში და მათ შორის სამოქალაქო ინდივიდუალური თავისუფლებები, რომლებიც ძალიან ძლიერ მდგომარეობაში. ამიტომ ყველა ეს ინიციატივა ხელისუფლების მხრიდან შეკრებაზე იქნება განათლების რეფორმა თუ ყველა სხვა დანარჩენი, მათი ძირითადი სამიზნე არის ძალაუფლების კონცენტრაცია, მოქალაქის თავისუფლების მინიმუმამდე დაყვანა და შეიძლება უკვე რაღაცა განულებაც კი, ამიტომ ამ კონტექსტში განვიხილავ სამწუხაროდ ამ ყველაფერს. თუ ეს იქნებოდა სხვა მაგალითი, დემოკრატიული ქვეყნების მაგალითი, იქ რა თქმა უნდა ბევრად ოპტიმისტური იქნებოდა ნებისმიერი მსგავსი ძალისხმევა. მადლობა არჩილ, პოლიტიკური ფილოსოფიის დოქტორი არჩილ გამზარდია პასუხობდა ჩვენს კითხვებს პირდაპირ ჩართვის რეჟიმში. ასეთი იყო დღევანდელი მთავარი აჭარაში და მთავარი თემები, ერთმანეთს კვლავ სამშაბათს ისევ 21 საათზე შევხვდებით, მე დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.